როგორც კი ეს გავრცელდა, კონგრესმენ რასელის ეს სიტყვა მაშინვე Facebook-ზე უცებ დაიდო სურათები თქვენი და კონგრესმენის ერთად გადაღებული. ანუ რა როლი ითამაშეთ, რა წვლილი შეიტანეთ იმაში, რომ ეს ინფორმაცია გასულიყო იქამდე, სადამდე, საიდანაც მერე მოვისმინეთ. იგი არა მარტო სურათები დაიდო. არა მარტო სურათები დაიდო Facebook-ზე, არამედ ჩემ და გასაოცრად თედო ჯაფარიძე ამ სურათით დარბოდა ევროპის საბჭოში და მარჯვნივ მარცხნივ იძლეოდა ინტერვიუებს იმის თაობაზე, რომ ეს არის ნათელაშვილის ჩაწყობილი. და ამ შემთხვევაში მე ვეთანხმები თედო ჯაფარიძეს. ამ შემთხვევაში მე მინდა გითხრათ, რომ სტივ რასელის განცხადებაში არანაირი წვლილი, ეს გაგიკვირდებათ ალბათ ახლა მკრეხელობად თუ ჩამეთვლით, არანაირი წვლილი არ შეუტანია ნაციონალურ მოძრაობას და იგივე მიხელი სააკაშვილს. ის მათ საერთოდ არ იცნობს აი კონტაქტის კუთხითაც და არც თუ ისეთი მაღალი აზრისა მათზე. მაგრამ მე მინდა გითხრათ, რომ სტივ რასელი არის ჯარისკაცი პირველ რიგში, სამხედრო, რომელიც მონაწილეობდა ძალიან სერიოზულ ოპერაციებში. მას პირადად ყავს დაკავებული ერაყის ექსპრეზიდენტი სადამ ჰუსეინი, აი ცნობილი ბუნკერი, ცნობილი ეს სპეცოპერაციებს ხელმძღვანელობდა. ეს არის ძალიან სერიოზული მოღვაწე, რომელიც ნუ შეიძლება ახლა ყოველდღე არზის Fox News-ში და CNN-ში და არ იძლევა ინტერვიუებს, მაგრამ აი ეს რეალური საკითხები, რაც ხდება, რასაც ქვია საქმე, თქვა იქ შეარაღებული ძალები, პენტაგონი, თავდაცვის პროგრამები, იქ საერთაშორისო პროგრამები, იქ ეს კაცი არის ძალიან სერიოზული ვიღაცა და მე მეცინები ახლა აქრო წერენ, რომ ვინ არის, არავინ არის ცნობს სტივ რასელს. აბა ახლა ეს ივანიშვილი ცნობენ, წერი იცნობდეს, ეგრე როგორც მაგას იცნობს ხალხი, ხო, საქართველოს და საერთაშორისო საზოგადოებას. შესაბამისად მე არც დამევალია ამერიკაში ვიზიტების დროს ტელევიზიები იქ იყო და პირდაპირ ვამბობდი, რომ ჩვენ ვიტყოდ დაედოს ყადაღა ივანიშვილის მილიარდიან ანგარიშებს და ეს ამის ღირსია ხალხის გადაგდებისა და ერის მოტყუებისათვის და ამას მე მივახწევ აუცილებლად ყველაფრის ფასად, იმიტომ რომ ის არის არ მარტო კრიმინალი და კრიმინალოგზით ნაშოვნი ფულის ავტორი, არამედ ჩვენგან წართმეული ფულის ორგანიზატორიც და მომატყუებელი, ერის მომატყუებელი და გადამგდები, თანაც ისეთი მასშტაბების, რაც არავის არ გაუბედია და არ უკვადრია.